ჯობეთ ბავშვებო. დღეს მე მინდა გიამბოთ თუ რა არის ბუდე. ბუდე არის ჩიტის სახლი. ჩვენ რა ვცხოვრობთ ბავშვებო სახლებში, ასევე ჩიტებსაც ჭირდებათ სახლი. ამიტომ აშენებენ ბუდეებს ისინი ბუდეების ასაშენებლად. იყენებენ სხვადასხვა მასალას, ესენია თივა, ფიჭვი, ქვა, ჩალა, ტალახი და ბალახი. ისინი ამ ყველაფერს ერთმანეთში ძალიან მყარად ათავსებენ და ტალახით აწებებენ. ბუდეს რომ გაამზადებენ, შემდეგ მაშიდებენ კვერცხებს და ჩეკენ პაწია ბარტყებს. ისინი ძალიან ბედნიერად ცხოვრობენ ბუდეში დედიკოსთან ერთად. ბავშვებო, არ დაგავიწყდეთ, ჩიტები ბუდეს გაზაფხულზე აშენებენ. ბეღურებს შეცივნიათ, ისე უყინავდა. შერცხვენილი ნისლის ფერი დილაგათენდა, მაინც იგრძნობა ზამთარი რომ გადაბინავდა. ზესაც ეტყობა ხმელეთი რომ გადასხვაფერდა და ბეღურები არიგებენ თბილისკენ სიტყვას. ვინ სამუდამოდ ხელს მიქნევდა, ისიც ბრუნდება შენეშმაკურად იღიმი და არაფერს ითხო გამოხედვაში გეტყობა რომ გაზაფხულდება.